მოგესალმები. მე ვარ ნუბი და ეს არის თამაში სახელად რიჩარდ. პლიზ დამტენი გეხვიწებია, ხო და დავტენო. ფშიო, დაიტენა. მაგრამ სულ ესეთი მარტივი არ იქნება. ლაიქი გავიწყალოთ არხის გამოწერები და ნახოთ რა იქნება შემდეგში. ოპა, კარგი, ერთი ესე უნდა დავტანოთ, მეორე ესე უნდა დავტენოთ. ეგარ, ჯერჯობით ისე მარტივია, მაგრამ ეს მეორე ლეველია. წავიდა, შემდეგი მესამე ლეველი. დავტენეთ, დავტენეთ. ოპა, აქ უკვე დიდი დასატენები იყო. ცოტა მძიმე იყო ასაკეთჭად. წავიდა, არიოშას, მაინც უძლებ. ერთი დატენილია. აა, ამას ვუტენი. მაშინ ეს აქეთ უნდა გადავიტანოთ. ეს აქეთ. და პულსი შობით იგიდან. ოპა, სათოლე მოიგეთ. კი, და სათოლე თუ დაუძახე 100-ზეა. რატო? დავიდა, შემდეგი ამბავი. ოპა, აქ რა ხდება? აა, ისი ტენებაო, ის დატენილია. ეხლა შემე დამატენინეო. აა, მოიცა? ეს შეიძლება? აა, ეს აქეთ უნდა გადავიტანოთ, ეს აქეთ. იმ ღილა დასატენია, ქო 200-ის ფარაონ და ერთის მაგივრად. მაემუნობა იყო. წავიდა, შემდეგი ამბავი. ეს ხდება. აა, ეს აქეთ უნდა შევაერთო, თორე იმათ ზენი საერთოდ არ მიეწოდება. და ეგ არის. მიეწოდა და ტოსტერიც მზადარი. აჰა, მოდი დავტენოთ. ეს ამისია? აა, ის ზადარი. ეხლა ის გამომზადოთ. ეგ არის, ეს ის ზადარი. ფშიო, ჩენერია. აქ რა ხდება? ოპა, ეს ელექტრო ტრანსფორმატორი ამუშავდა. კაი, ელექტრო ტრანსფორმატორი დაეჯახება იმას და მიქსერს ამუშავებს. ყველაფერი კარგად არის. აქ რა ხდება? ჯეკარები უნდა გავაღოთ და მე ელექტრო ტრანსფორმატორი ასურიტავს იგი და ეს ჩამუშავდება. უკვე სერიოზული დაძაბულობები წავიდა მეათე ლეველზე. უფრო რაღაცა დასაფიქრებელი მომენტებია. აი, ეს ელექტრო ეს ამას დაეჯახება. ვсё, მეტი არაფერია. ბამ ბამ. ეგარი. ელექტრო ტრანსფორმატორი შემოტევა იყო ეს უბრალოდ და მიქსერმა რა გაგიჟდა და გაქსდა ყველაფერი. წავიდა ეს აქეთ იტენება, ეს აქეთ ისმოშება და ეს აქეთ ამოშება და ეგარი. ჰმ, აბა შევაერთოთ. ოუ, მზის ენერგია დაეჯახა, ენერგიის ამ რეკლელს და ამუშავა ჩვენი ტელეფონი. შვენიერია. 625 ცენტი მაგრამ ის ვერ გამოვიყენებ ამ ფულს. რისთვისა ეს ფული? ობა, გავაღეთ კარები და ამომუშავეთ ეგარი. აი აქ კონი მაღაზია. ოუ, რენდომ ნივთები წავიდა, რენდომ ისე და ისე უბიტურება. ენს ქვიტას ესეთი ვარიანტი ამოგვივიდა და თუ ნიეც ქვიტა. ეს რა გვაქვს? კიდევ ასად. ესე რაღაც ფერია? აა, უკანაფონი. და კიდევ ეს არ შეგვიძლია. ხუთი და უნდა მოგივიდესო. კაი, მოდი უკანაფონიზე კიდევ ვცადოთ. ობა, იყოს ეგეთი ფონჯობია. და თუ ნიეც ქვიტა გავუშვათ. Let's go. ლაზერული დარტყმები. მოიხოდა. ვი! აა, მიხვდი, ეს უნდა გავთიშო თუნდაც დენიდან. ჰოპ, ეგ არის. უცება მოძე და გაგზანო მუშაობა. ოპა, სტატუსიც ქვიტა მაგერებია. ესე იგი რა ხდება? ჯერ ვაერთებთ ამას. ოი, მეგი არ გამოვა. არა. აკი გამოვა. ოპ. ოპ. აჰა, მე დავატრიალეთ. ხოპ, ეგ არის. იო, აქ უბრალოდ ამოღება გჭირდება, თავარ ეჩაგვისო. მე მინობა არის. დავიდე, დაიჭირა, გადავარა. აა, უნდა მოვიღოთ, ეგ არის. არა, ვერ მოვიღოთ ესე. ოპ, ეგ არის. არა. ხოპ. ვერ გიოვიგინე მოხდა, მაინც ჩავითვალა, მადლობა. მაინც ჩავითვალა. ოპა, კარგი, გაუშოთ ეს. ესიც გაუშოთ. უცებ გადმოვიშვით და ეგ არის. მანქანა დაიწერა და გავთიშეთ. შენერი, აუ ის რა ხდება? მე მეკუდა უბრალოდ უნდა დამეტენა ტელეფონები და აქ ნახე რები ხდება თურმე. რაღაც უცებ უნდა მიტენო, მოტენო, მაიმუნობები ხდება. დავიდა, ხოპ, ის იქით ვერა. აბა, ოკეი, ჯერ ის დავტენოთ. ის აქეთ არ წვდება. აა, მიწვდა. მე მეთქი არ წვდება თქვენ, თურმე წვდება ყველაფერი. ძალიან კარგი. დავიდა. აბა თქვენ სადაც თუ წვდება თქვენ, თითი ლაიქის რელაქსს. მია ლაიქე თუ მიწვდა. აბა, მიწვდა? და ლაიქდა? და არ კომენტარია და ლაიქდა მიწვდა? კი, შენობა მიწვდა, დავალაიქიო და კომენტარი და მიხვდები რომ მიწვდა. სიო, ეხლა რა ხდება აქ? ჩავოდე. ოპ. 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 კაი, მოიხსნა და ეგ არის. ისიც რაღაცა შიგიჟი ახალია. საათი დავიტოვოთ თუ არა? არა, იმიტომ რომ დატოვებას რეკლამის ხულება უნდა. ოპა, დაძაბული სიტუაცია აქ. რა ხდება? ჯერ ამით უნდა გავაღოთ ეს. მე ამით უნდა გავაღოთ ეს. მე
ისო გადავიტანოთ აქეთ. ესე ამოვიგოთ და ეს აქ ჩავსვათ. არა. მაშინ ეს აქეთ უნდა გადავსვათ, ეს აქეთ. ეს აქეთ და ეგრის ტოსტერი მზადარი. ამდენი ახაცა ერთი ტოსტერისთვის. მე მიმუნებარ. წავიდე. ოპა, თაგვი. ესე უბედურება. არა! კაბელი დაინახა და გადაღრღენა მამაიმუნმა. ისე უნდა ხნათო ჩვენი კაბელი ვერ დაინახოს. შემოუარე. ციო, თაგო, ვერ ხედავ კაბელს. ხოდა ეგრე იყავი. ცია, გადავარჩენ ჩვენი კაბელი. თორე მე კაბელი ახასიახედელი იქნებოდა. ეს თუ დავტენოთ, დაიჯახა. ოუ, რა სახით დაიჯახა ბგავ და აღარიყო. ახალი სკინების დროა ჩემი აზრით. აბა, უკსადოთ რა გამოგივა. ისა დათუნიაც კიდე არ გვინდა, ეს აუნობობა მოვიდა. ისე დათუნი ჯობია დავტოვოთ და შეო დანჩენი გავაგზელეთ. აბა, ოპ. ოპ. შეო. აი ზაღს ბონუს რაუნდი იყო ალბათ. გინდა თუ არა უყურე რეკლამას და წაიღე საათიო. არ მჭირდება საათი. არ უყურებ რეკლამას. 3x მივიღეთ. ვაუ. დათუნიაც კიდე აქ არის. კაფეს დაინახავს ესე, ხო? აა, ეხა მივხვდი, ბოლოს მივხვდი. მაიმუნები. ეს იგი, ამას შევაერთეთ. ეს გადამოვაერთეთ. ეს ჩავაერთეთ. ძიო, დათუნია უკე და თაგუნია ვერაფერს ხედავს. ვერაფერს ხედუნია. ოპა, ჩაქრამბები გო, ეს უგახტი უდეს დაეჯახება და ვсё. აა, ვсё, გასიგები, გასიგები. ოპ, ოპ. ეგ არის, დაეჯახა. მაინც არ გამოვიდა. მაინც არ გამოვიდა. აქ მოხდი. რაღაცნაირად მივიდეს და გაჩერდეს უნდა. გოსნა ჩავთო და გავთი შოთ. აბა. რაღაც ხომბობია. გავუშოთ. ჰა! ვერ გავიგე. რო იჭხება პლი არ შეبارაფეს. ნუ ბაბარ, ის ხوار დავადოთ. იმ მაიმუნება. ერიქით ხوار და შევცალოთ ესე. აა, ის არ შეიძლება ვაში. ესე ჩითრობა ლეველია. მაინც იჭხება. და უკვე ვარდება გიჟივი. არ უნდა იჭახოს რაღაცები, როგორ უნდა დაიჭახოს, როგორ დაიჭახოს, მაშინ კანები ღია უნდა იყოს, ღია რო იყოს, მაინც გარბის. როგორ გამოკეთოთ ისე, რომ არ ფირმა შეგვიშალოს ხელი. კანების გაღება არ შეიძლება. გაიქცევა. იქნებ უბრალოდ უნდა ველოდოთ და დაბრუნდება. აშკარად არ ბრუნდება. მაგრამ არა უშვის. მოდი ამით დავასრულოთ მოგეწა ვიდეო, ლაიქები არ გაუწყებათ და აუცილებლად ნახეთ წინა ვიდეოები, რომლებიც გვერდებშია. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.